ძვირფას ოტელე მაყურებლებო, აი შვენიერი გარემოა და ახლა უნდა გაგაცნოთ ერთი საოცარი კაცი. თელავში ყველა იცნობს, მაგრამ მე მინდა რომ თელმა საქართველომ გაიცნოს. ბატონი ზურაბ ზაქარიაძე კახეთში იცნობენ როგორც პაპას. Მოგესალმებით, papa. Გამარჯობა, გიორგი, გამარჯობა. Რატომ papa? Rato დაგარქვეთ papa? Ერთი რამე შემილია თქვა, რომ რატომღაც ჩემას აქვს ყოველთვის უსწრები ცუდითაც და კარგითაც რა. შავ წელში გავთეთრი რა, პატარა ბჭობიდან სუწელს ვატარებ რა და ალბათ ესეც იყო ერთ-ერთი მიზეზი. Როგორ გახდით თვითონ ცნობილი, რას აკეთებდით? Ну, ხმამაღლა რო არ მომივიდე, გამომივიდეს ნათქვამი, მე ავტორ შემსრულებელი ვარ, ბარდი ვარ. Წერდი ლექს მუსიკას და ასე შემიყვარა ქალაქმა და ჩემი ქალაქი თავისთავად მე ძალიან მიყვარდა ჩემი თანაქალაქელები და თელაური იუმორი სტუდენტები რო ვიყავით ერთმა ჩემმა მეგობარმა ახსნა ყველაზე კარგად სიყვარული რა არის და რა მოხდა იცი? ო სახლში შევდივარ რა მასთან თბილისში და ეს ყოველ დღე შეყვარებული იყო და ყოველ დღე ახალი უყვარდა და ყოველ დღე ის გოგოს თანახმა იყო რა და ერთხელ ამით მე დაღლილი ვიყავი უკვე და ერთხელ შევაღე რა კარები და ეს წევს რა კახურად როგორია გაშოტილი ლოგინზე და წერში აქვს თვალები და შესვლისთანავე იწევს რომ შევხდი შემხდა გამოუტყვი სიყვარულში და მოკლედ ისიც დათანხმდა და ნუ მე ამას აღარ უსმენ რა და ეს შავთე ტელევიზორები იყო ხოლმე ესეთ ფეხებზე ჰორიზონტი თუ რაღაც მიველი და ჩამთვლში ჩავრთე რა და არ ჩაირთა რა არ გათეთრდა რა და ამას მიუბრუნდი რომ მუშაობს მეთქი და ამას წერში აქვს თვალები და გაუბწინდა უფრო და არა სწავლობსო მითხრა. უნდა გვიმღეროთ. ჩემს მაყურებელს უნდა ვაჩუქო თქვენი სიმღერა. ფანტასტიკურად ვარ, მეფის სასახლეში ვარ, თქვენთან ერთად ვარ, ჩემ ქალაქში ვარ და სიამოვნებით ყველა სურვილს და ყველა თხოვნას, დიდი სიყვარული და დიდი გზნობით შევასრულებ. თქვენ და თქვენს მაყურებელს დიდი სიყვარულით უმღერებ სიმღერას, რომელიც მე სულ ახლა ხან ჩავწერე. Სიმღერის არანჟირების ავტორია ზურაბ მახნიაშვილი, სიმღერის ტექსტი და მუსიკა მეკუთვნის მე და აი ამ მეფის სასახლეში ჩემ ქალაქზე ეს სიმღერა დიდი სიამოვნებით გიმღერებ. ძვირფასო ტელემაყურებლებო, მე გიტოვებთ ძალიან მაგარ სიმღერას და ჩემი სტუმარი იყო პაპა. ძაღლები ხევდე ჩალაში ხამია მერე სიჩუმე და ძველი მთვარეა სულ მარტო რომ ვარ რიჟრაჟი გარზეა ცეცხლი ტყლაშუნობს და ალიცაზია მაშინ შემოდგომა სულ ფერებში გარგავს და ბაღში ბილიკს სიმშვიდის სურნელი დახრავს როცა შემოდგომა სულ ჭრელებში ხატავს ქალაქს რომელსაც ხმერთან ერთად მეფის მადლი ბარავს საღამო მშვიდობისა მეფეს და მის მოხუც ჩადარს და თუ ხატ მწერი ტაძარს მოხატავს როცა შემოდგომა სულ ჭრელებში ხატავს საღამო მშვიდობისა ჩემს დედაქალაქს ძაღლები ხებენ მდევარი კვალზეა სიცოცხლე ცხვარზეა და თხვიაც გზაზეა თუ ჩვენი სისხლი სამაჩაბლოში სოხუმში ზღვაზეა და თეთრი თოლია მონადრებით გულადგენია ნაკადულები კავკასიონზე ცრემლებით სავსეა მოხუცი დედა შავში ჩაცმული ხვთის მშობლის კარზეა პური და ღვინო ჩემს ქვეყანაში მადლით სავსეა უფლის სიხესთან კელაფტრები იმე და დანთია
მზერი ტაძარს მოხატავს როცა შემოდგომა სულ ფერებში თარგავს ძილის ნებისა და დილაც მშვიდობისა ჩემს ქვეყანას და ჩემს დედაქალაქს.